გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, ისევ თქვენთან ვართ, მელია ფარათაშვილი და აკაკი გოგოლაძე. მოგესალმებით. და დღევანდელი თემა გვაქვს ლილიტი მშვილდოსანში. ლილიტი ჩვენ საზოგადოებაში ცოტა გადემონიზირებული თემაა. რა თქმა უნდა, ლილიტი აქვს ლილიტს თავისი პრობლემები, რომელიც შეიძლება მოიტანოს ჩვენ ცხოვრებაში, მაგრამ ასეთი დემონური თემაც არ არის. პირველ რიგში საზოგადოებისთვის რას ნიშნავს ლილიტი მშვილდოსანში, ზოგადად რას აკეთებს ლილიტი. ლილიტი არ ქმნის მოვლენებს. თავისთავად მოვლენებს არ ქმნის. ლილიტი ქმნის მოვლენებს მხოლოდ სხვა ასპექტების ფონზე. ლილიტი უბრალოდ ჩვენ ყურადღების კონცენტრაცია გადააქვს ჩვენი იმ თემებზე, რომელ ზოდიაქოს ნიშნებშიც მიდის ლილიტი. იმ თემებზე, რომელსაც ეხება. მაგრამ მოვლენებს როგორც ესეც არ ქმნის, იმიტომ ლილიტს არ აქვს სხეული. ლილიტი არ არის პლანეტა, ლილიტი არ არის კონცენტრირებული ენერგია. ეს არის უბრალოდ მთვარის ორბიტის ელემენტი, რომელსაც აქვს თავისი დახასიათება, რეალურად მუშაობს ეს დახასიათება, რეალურად გარკვეულწილად გავლენიანიც შეიძლება იყოს, მაგრამ მოვლენებს როგორც ესეთ არ თვლის. მე რამდენსაც ვაკვირდები, როგორ მუშაობს საზოგადოებაში ლილიტი, როცა ლილიტი ნიშნიდან ნიშანში გადადის, უბრალოდ მედიაში, ტელევიზიაში რა გადაცემები მიდის, რა სკანდალები იწვევს ამას. ლილიტი ყურადღებას აქცევს, ჩვენ ყურადღებას აქცევს გარკვეულ თემებზე. და ეხლა რო გადავა მშვილდოსანში, თემები იქნება აქტუალური ის, რომელიც შეესაბამება მშვილდოსანს. ეს არის ცოდნა, ეს არის დიდი ანგარიშით სულიერი ფასეულობები, ეს არის გზები ჩვენი, ეს არის მორალი, კანონი, უფლებები, მასწავლებლები და ასე შემდეგ. შესაბამისად, რა შეიძლება მოიტანოს საზოგადოებისთვის და მერე ცალკეული ადამიანისთვის. ლილიტი ზოგადად არის ცდუნებები ასევე, რა საკითხებში გვაქვს ცდუნებები, ეს არის ჩვენი ბნელი მხარე, გვიჩვენებს ის კარმული ნეგატივი, სადაც გვაქვს დაგროვებული პირად დონეზე, შესაძლებელია წამოგვიწიოს, რა გვაქვს ახლა გასაცნობიერებელი ფსოფხედველობაში, რწმენით საკითხებში, მორალურ საკითხებში, ის ჩვენი ბნელი მხარე წამოწიოს და საზოგადოებრივ არ ქმნის გაუსულ ხაზი, არ ქმნის კონკრეტულ მოვლენას ესე არ ქმნის, იმიტომ რომ მთვარის ორბიტის წერტილია, ნახეთ, ლილიტი გვაძლევს ცდუნებებს, ადამიანს შეუძლია ცდუნება აკონტროლოს, რა თქმა უნდა, იმ ცდუნებებიდან გამომდინარე და იმ რაღაცა დაფარული სურვილებიდან გამომდინარე, ადამიანმა კი შეიძლება რომ იმოქმედოს ან ნეგატიურად, ან პოზიტიურად, მაგრამ პირდაპირ ლილიტი ესე ხილვად გამოვლინებას მარტივად რო ვთქვათ, არ გვაძლევს. ლილიტი მშვილდოსანში შევა 21 დეკემბერს და იმოძრავებს 2026 წლის 15 სექტემბრამდე. 8 თვე ფაქტობრივად ხო და ეს 8 თვის პერიოდი მშვილდოსნის საკითხებში იქნება ერთგვარი საგამოცდო პერიოდი მარტივად რო ვთქვათ და წამოგვეწევა ისეთი საკითხები თუ გვაქვს ნეგატიური თემები მშვილდოსნის საკითხებში, რაც დასამუშავებელი გვაქვს და რაზეც მეტად კონცენტრაციაა საჭირო. მაგალითად, როგორია ჩემი შეხედულებების სწავლის მიმართ? იქნებ არ ვაქცევ საკმარის ყურადღებას, ამ პირიქით საზოგადოებაში წამოიწევა. მოდი ჯერ საზოგადოებაში ვთქვათ და მე ვთქვათ პირადად ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ესეც მნიშვნელოვანია. საზოგადოების დონეზე კიდევ უფრო კარგად მუშაობს, ვიდრე პირად დონეზე. და ამიტომ ეს პირდაპირ ჩანს, ტელევიზორს ჩართავდა, პირდაპირ ჩანს, რომ ლილიტი რა ნიშანშია პირდაპირ. ეხლა მაგალითად უნდა მოვიყვანო, რა ხდება საზოგადოებაში, გარდა იმისა, რომ იქ ურანი ყუპებშია და ცვლილებებს სწავლის საკითხებში გვაძლევს, ჯერ ლილიტი მორიელის ბოლო გრადუსებში არ გადასულა მშვილდოსანში, მაგრამ როგორი ცვლილებები შემოდის სწავლის საკითხებში, თუნდაც საქართველოში, რომ უნივერსიტეტები უქმდება. ხო, მთავრობა აუქმებს დაფინანსებებს კერძო უნივერსიტეტებში. ეს არ არის კარგი და უკვე აქ ლილიტი რომ მშვილდოსანში გადავა, ამ თემას უფრო გააპრობლემებს, უფრო წამოწევს წინ ამ საკითხებს. ხო, გარდა ამისა, ლილიტი მოიტანს, რელიგიურ თემებს, ნახეთ, დარტყმას რელიგიურ თემებზე თუ რა თქმა უნდა ამ 9 თვის განმავლობაში სხვა ასპექტებმა შეუწყო ხელი, ეს არ არის აუცილებლად იყოს, რომ
რაღაცა დაჯახება იყოს ფიზიკური ან რაღაცა, მაგრამ რელიგიურ თემას აუცილებლად წამოწევს, კვაზირელიგიურ სტრუქტურების თემას აუცილებლად, იმიტომ რომ გადასვლის მომენტს მნიშვნელობა აქვს და ლილიტის გადასვლის მომენტში, როცა 0 გრადუსში შევა, სატურნი თევზებშია. ეხლა რა 8 თვეც არ უნდა გაგრძელდეს, გადასვლის მომენტია მნიშვნელოვანი, რა ფონზე გადადის, რა ასპექტებზე გადადის და რადგანაც ეხლა სატურნი თევზებში ყავს და თევზებს და მშვილდოსანს ერთი მმართველები იყავთ, ხო? შესაბამისად, რელიგიურ სოფხედველურ საკითხებს, რწმენით საკითხებს აუცილებლად შეეხება და აუცილებლად დაარტყავს. აი ამ პერიოდში უნდა დავფიქრდეთ, ვინ არის ჩემი ავტორიტეტი. რეალურია თუ არა ის ადამიანი და რეალურად მაძლევს თუ არა ცოდნას, ვინც მყავს ესე გაიდეალებული მარტივად რო ვთქვა, ხო? ანუ ამ საკითხების წინაშე დავდგებით. როგორია ჩემი რწმენები? ჩემი უმაღლესი ფასეულობა რა არის? მორალური ზნეობრივი ფასეულობები როგორია? გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ანუ უფლებების, კანონის და უფლებების თემა. აი ეს დაჩაგვრა უფლებების დაჩაგვრა, ხო? ეს კანონი, რომელიც ფორმალურად არის გამოყენებული და უსამართლოდ არის, აუცილებლად ამ თემებს წამოწევს. შეიძლება მორალი და კანონი კონფლიქტში მოვიდეს ერთმანეთთან, იმიტომ რომ დანარჩენი კონფიგურაციებიც ამ 9 თვის განმავლობაში ზუსტად უწყობს ხელს ამას, ხო? და ანუ სხვადასხვა кейსები შეიძლება იყოს აქ, რა თქმა უნდა, უშუალოდ მოსამართლეები, იურისტები და აი ასეთი თემები გამოჩნდება იქ, ანუ ვერ ვიტყვი რომ რეალური სახე გამოჩნდება, მაგრამ თემა აუცილებლად ბნელი მხარე აუცილებლად გამოჩნდება. მოსამართლეების, იურისტების და ასე შემდეგ. აქ მინდა აღნიშნო, რომ უკვე აქ წეღანაც ვახსენე, ანუ საქართველოში უკვე რა მოვლენები დაიწყო, ხო? ანუ განათლებასთან და სწავლის რეფორმებთან დაკავშირებით და საქართველოს რუკაში ლილიტი არის მშვილდოსანში, ანუ აქ ჩვენ გვექნება ლილიტის დაბრუნება. შესაბამისად, ჩვენს ქვეყანაზე ეს პერიოდი, ეს ლილიტის მშვილდოსანში გავლა, ორმაგად უფრო გავლენიანი იქნება და უფრო მეტად ზეგავლენას მოახდენს და კი დაიძრა უკვე მარტივად რო ვთქვათ, პროცესები. აქ ახლა ასევე უნდა მოხდეს იმისი გაცნობიერება, რამდენად სწორად ვაზიარებ იმ ინფორმაციას, რაც მაქვს, ხო? ხوار ვდემაგოგობ მაგალითად. აი მაგალითად საქართველოსაც ლილიტი რო ყავს მშვილდოსანში, ეთყობათ ხალხსაც, აი ვერ დაელაპარაკები თითქოს ვერაფერზე მომენტებში. ჩვენ ყველაფერი ვიცით, ყველაფერში გარკვეულები ვართ. ანუ აი ეს საკითხები უნდა დამუშავდეს აუცილებლად. ზოგადად ლილიტი მშვილდოსანში, იმიტომ რომ ხო მე ყველაფერი ვიცი, უცხოური უფრო მეტად მომწონს და ასე შემდეგ. აქ ძალიან მნიშვნელოვანია მშვილდოსნის თემა, რადგანაც ეს მაინც ღერძია წყუპები მშვილდოსანი, აქ ჟურნალისტების თემა წამოიწევა ძალიან სერიოზულად. ვინ მანიპულირებს ჭეშმარიტებით? აქ გამოჩნდება ჟურნალისტები, რომელიც ხო ეთამაშებიან ფაქტებს, ანუ გამოჩნდება იურისტები, რომელიც არასწორ ინფორმაციას გვაწვდიან და ეს რა თქმა უნდა არასასიამოვნო. ეს არის მოდით ასე ვთქვათ, მინი ფორმატში ასევე იდეოლოგიური ომი. ნუ გადატანითი მნიშვნელობით ომი, იდეოლოგიური ომი, სადაც ინფორმაცია იქნება ძალიან დამახინჯებული, სადაც აი ზუსტად ეს თემები, სწავლის თემები, ანუ ცოდნის სწორი აღქმა, ნახეთ, მანიპულაცია, ინფორმაციით მანიპულაცია იქნება გამოკვეთილი თემები, ძირითადი მარკერებია ამ პერიოდის და როგორ გათამაშდება უკვე ეს ღია კონფლიქტი იქნება თუ არ იქნება, ეს უკვე დანარჩენ ელემენტებზეა დამოკიდებული. თვითონ ლილიტი არც ომს იწვევს, არც რაღაც ნეგატიურ ხილვად მოვლენებს არ იწევს. თუ სხვა არ წამოეწია ამ შემთხვევაში, როგორც სოციალურ ცხოვრებაში, ისევე პირად ცხოვრებაში. ამიტომ ის კანკალი, რომ ლილიტი შევიდა მშვილდოსანში და მშვილდოსნებს რა გვეშველება, ეს კანკალი არის ზედმეტი. დიახ, კი, როცა ლილიტი მიდის მშვილდოსანში ან ნებისმიერ ნიშანში, ის აუცილებლად რაღაც მომენტში გაივლის მზის ნიშანს, მაგრამ ამანაც შეიძლება არაფერი ისეთი მოვლენა არ მოიტანოს, თუ სხვა დანარჩენმა ასპექტებმა არ შეუწყო ხელი. თუ დანარჩენმა ასპექტებმა შეუწყო ხელი, აუცილებლად, რადგანაც მზე არის ნათელი მხარე ჩვენ ცხოვრებაში და ლილიტი არის ბნელი მხარე და ამახინჯებული მხარე, აუცილებლად მოიტანს დამახინჯებულ სიტუაციებს. ნუ კიდე ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა, მაგალითად, აი ჩემი მეგობარი, როდესაც ლილიტი მიდიოდა მის
ადრე, ბევრი წლის წინ მის მზის ნიშანში მის სახლში მოხდა ხანძარი და მთელი ეს წლები კანკალით ელუდებოდა როდის შევა ისევ ლილიტი და ისევ ელუდებოდა რაღაც ცუდ მოვლენას. ვეუბნები რომ არა, ნუ გეშინია, არ მოხდება, იქ სხვა ასპექტები იყო. ანუ ლილიტის გამო არ მომხდარა ეს ხანძარი. არ დამიჯერა, დაძაბული ელოდებოდა, ნუ სინამდვილეში ამ პერიოდმა ჩაიარა, არაფერი არ მოხდა ცუდი მის ცხოვრებაში, ნუ როგორც იქნა, მე დამიჯერა, მაგრამ 9 წელიწადი წარმოიდგინე. ელოდებოდა მეორე შესვლას ლილიტის თავის მზის ნიშანში. ამიტომ არ გინდათ ეს დაძაბულობა ამ და მორიელებო გილოცავთ რომ ლილიტი გავიდა და მშვილდოსნებო ვიზიარებთ თქვენ წუხარებას, ასე არ არის საქმე. უფრო ნეგატიურ ბნელ მხარეებს გვანახებს რა გვაქვს დასამუშავებელი და თვითონ ჩვენს ჭრდილებს გვაჩვენებია ნეგატიური მხარე. თვითონ ასეთი დამოკიდებულება. ანუ თუ ლილიტის შვილდოსნის დროს, ანუ სიმართლეს ეტყვის შენ თავს, ხო? ანუ არ წახვალ ამ პარტავნებაში, იმიტომ რომ შვილდოსნის ნიშანი ერთ-ერთი ყველაზე ამპარტავანი ნიშანია. ანუ შეიძლება გაჩვენოს რამდენად ხარ წასული ამ პარტავნებაში, რამდენად არა გაქვს ამბიციები, რომელიც არაფერს არ ეკნობა, ან რამდენად ხარ დამოკიდებული ვიღაც ავტორიტეტებზე და ვიღაც აი ასეთ ადამიანებზე. შეიძლება უბრალოდ გაცნობიერება მოხდეს, რომ ვისგანაც ვიღებ ინფორმაციას, ვინც ჩემი მასწავლებელია, ვინც ჩემი რაღაც ავტორიტეტია, რეალურად ანუ არ მაძლევს სწორი ინფორმაციას. რამდენად მე ჩემი საკუთარი აზრის ჩამოყალიბება შემიძლია, რამდენად არა ვარ ვიღაცაზე დამოკიდებული და რამდენად გამაჩნია ცოდნა ზოგადად, რომ ეს ჩემი საკუთარი აზრი ჩამოვაყალიბო, იმიტომ რომ უბრალოდ თქვა, რომ ეს არის ჩემი აზრი და მე ასე ვფიქრობ და არაფრის არგუმენტაცია არ მოხდეს, არაფრით არ მოხდეს არგუმენტაცია, ეს პირდაპირ ლილიტი მშვილდოსანშია. და ესეც არის ხალხში ხშირად, რადგანაც საქართველოს რუკაში ლილიტი მშვილდოსანშია. ესეც არის ხალხში, რომ ადამიანები, ანუ გონიათ, რომ ანუ მათი აზრი ეს არის ჭეშმარიტება უმაღლესი ინსტანციის და სინამდვილეში ეს ასე არ არის და იმიტომაც კონფლიქტები მაგიტომაც ჩდება. ეხლა რიცი დამატება მინდოდა სოციალურ დონეზე საქართველოს რუკაში, როგორც ვთქვით, ნუ განათლებაზე უკვე მოახდინა გავლენა, ჯერ არ შესულა და მერე რა თქმა უნდა ეს საკითხები გამწვავდება. ეხლა ლილიტი რომ ორიელს გადიოდა, საკმაოდ ინტენსიური პერიოდი იყო და დაძაბული პერიოდი იყო, განსაკუთრებით აი საქართველოს ეს დაჭერები და პირდაპირ ეს აგრესიული შეტევა ახალგაზრდებზე და მსგავსი სიტუაციები. და ძალიან დაარტყა მაგ პერიოდში აი საზოგადოების დიდმა ნაწილმა გააკრიტიკა ესეთი მოსამართლეები, რომ მაგალითად სადღაც კედელზე რაღაცის დაჩხაპნის გამო 5 წელი და 10 წელი მიუსაჯეს ახალგაზრდა 18-19 წლის ბავშვებს. ეხლა ლილიტი რომ შვილდოსანში გადავა, იქ მორიელის პერიოდში. მორიელი ეს არის ინდისის ნიშანი, სისუფთავის ნიშანი და სამართლიანობის ნიშანი, ხო? რა მოქმედებებიც მოხდა ესე კრიმინალურად, რა მოქმედებებიც მოხდა არასამართლიანად, არასინდისიერად, ისეთ მოსამართლეებს დაარტყავს, რომლებმაც არასწორი განაჩენი გამოიტანეს, იმიტომ რომ შვილდოსანი ეს არის განაჩენი, ეს არის სამართალი, ხო? შესაბამისად, ეს შეიძლება პირდაპირ პროფესიულად არ დაარტყას, მაგრამ კარმულად ნეგატიურად დაარტყას მოვლენების დონეზე ისეთ უსამართლო ადამიანებს მარტივად რო ვთქვათ. და კიდე როგორც არ უნდა იყოს გასაკვირი, თითქოს შვილდოსანი არ არის ახლა ამ თემებთან დაკავშირებული, რომელიც მინდა გავაჟღერო, ანუ ეს არის დაბრუნება დოგმატურ აზროვნებასთან, ოღონდ ახალი ფორმით. ნახეთ, იმიტომ რომ ანუ შვილდოსანი არის უმაღლესი ცოდნის ნიშანი. თუ საზოგადოებაში ადამიანები არ მიისწრაფიან უმაღლესი ცოდნისკენ, ხო, არ ყოფნით ეს ცოდნა, ანუ უნდათ, არ უნდათ ისინი გადადიან შაბლონებით აზროვნებაზე. უნდათ, არ უნდათ. ამიტომ ჩდება სამყაროს შავ-თეთრი სურათი, ჩდება მიუღებლობა ჭკვიანი ადამიანების, ან ვინც გონია, რომ ძალიან რაღაც ჭკვიანურს ლაპარაკობს და ჩდება უკვე კულტი პატარა მორალური ფორმულების, მცირე მორალური ფორმულების და ეს კიდე ძალიან ცუდ რაღაცებს იწვევს, შემდგომში გამოიწვევს ცუდ რაღაცას, როცა ადამიანები ჭეშმარიტებას კი არ აღიქვავენ, არამედ აღიქვავენ ლოზუნგებს ანალიზის მაგივრად. და აი როგორც არ უნდა იყოს გასაკვირი, ხო აი ლილიტი მშვილდოსანში ამას აუცილებლად გააკეთებს და ეს არის ის, რომ
ადამიანებისთვის უფრო მისაღები იქნება მარტივი იდეოლოგია, აი მარტივი იდეოლოგია, რომელიც მომავალზე არ არის ორიენტირებული და სინამდვილეში ეს ახლა ზუსტად ეს გვისპობს მომავალს. მარტივად რო ვთქვა, თან სრულწმენებისგან უნდა გავთავისუფლეთ. აქ მთავარი კითხვა რა უნდა დაისვას, ნახე, რატომ ჯერა იმისი რისიც მჯერა? ანუ ბრმათვენდობი, ჩემთვის ავტორიტეტია, თუ უბრალოდ მწამს, ანუ ამ საკითხებს უნდა ჩავუღრმავდეთ. მაგრამ უბრალოდ დოგმატებისგან უნდა. ადამიანებს არ აქვს ესეთი უმეტესად, ბევრ ადამიანს არ ვიცი ხა პროცენტულად რამდენს, მაგრამ საზოგადოებას რო უყურებ, ადამიანი არ უსმავს თავის თავს ამ კითხვებს. ანუ აი ცხოვრობს და ცხოვრობს რა. ხო და ნეგატიურ ვარიანტში იქნება კონფლიქტები და დაძაბულობა რწმენების გამო, იდეოლოგიის გამო, სოფხედულობის გამო. ლილიტი არის ბნელი, სიბნელეში ცხოვრება. ნახე რა ნიშანს არ უნდა იყოს ბნელი მხარია, ანუ დაძინებულ ცხოვრებაზე მეტყველებს რა, ცხოვრებაზე ავტომატიზმზე, იმიტომ რომ ლილიტი ეს არის მთვარის ორბიტა. მთვარე ანუ ლილით პირდაპირ კავშირშია მთვარესთან. მთვარი არის ჩვენი ავტომატური ცხოვრება, ავტომატური მოქმედება მთვარი და ამიტომ რა ქვია, როდესაც ჩვენ ნეგატიურ ვარიანტში ვართ ლილიტის ქვეშ, ხო ეს არის ჩვენი დაძინებული ცხოვრება, როდესაც ჩვენ ცხოვრობთ რაღაცა ფორმულებით, შაბლონებით და არ უსმევთ ჩვენ თავს კითხვას, რამდენად ადამიანი ვარ ზოგადად რა. აი ეს არის ლილიტი. ნუ კიდე მოკლედ რო შევეხოთ, აი ფრთხილად იყავით მოკლედ რო ვთქვათ ისეთ საკითხებთან, რა სასამართლოს საკითხებს ეხება, მეტად ყურადღება მიაქციეთ და მეტი ორგანიზებულობა ისეთ საკითხებში, რაც უცხოეთთან არის ზოგადად დაკავშირებული, იმიტომ რომ უცხოელებთან ურთიერთობა, უცხოეთთან კავშირიც მშვილდოსნის და თევზების საკითხებია და გადასვლის ფონზე თან სატურნიც არის თევზებში და მეტად ორგანიზებულად და დისციპლინირებულად მიუდექით ამ საკითხებს, დეტალები არ გაგეპაროთ და ასე შემდეგ. ბატონო, ვისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იქნება ეს ლილიტი მშვილდოსანში. ანუ რა თქმა უნდა, მშვილდოსნებისთვის, იმიტომ რომ მზე ყავთ ამ ნიშანში და რაღაც მომენტში ამ 9 თვის განმავლობაში ლილიტი აუცილებლად შეეხება მზეს, მაგრამ ნუ ელოდებით მაინც რაღაცა ცუდს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ განსაკუთრებით უნდა დაუფიქრდეთ თქვენ საკუთარ ინდივიდუალურობას, რამდენად თქვენ ცხოვრობთ თქვენი ინდივიდუალურობით, არა თავს მოხვეული რაღაცა იდეოლოგიებით. ამას უნდა დაუკვირდეთ, რამდენად თქვენი საქციელი არის ზნეობრივი, რამდენად თქვენი საქციელი არის სამართლიანი. ასევე ლილიტის გავლენიანი იქნება, რა თქმა უნდა, ტყუპებისთვის, იმიტომ რომ ოპოზიციური ნიშანია და ტყუპებისთვის რაღაცა სიტუაციურად შეიძლება შემოვიდეს ვიღაცის სახით, რომელიც ეცდება, რომ თავს მოახვიოს თავისი იდეოლოგია, თავისი ქმედება და ამიტომ ტყუპებისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება და კიდე გაგძელე. თევზებისთვის და ქალწულებისთვის, ტყუპებმა აქ შეიძლება საქმიან შემოთავაზებებს მიაქციათ ყურადღება და ადამიანებს, ვინც თქვენთან შემოვა ურთიერთობებში, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი ცდუნებებით შეიძლება შემოვიდეს. ის მაგალითად რაღაცა შემომთავაზეს საქმე, რომელიც არ არის მორალურად და ზნეობრივად გამართლებული. რომელიც არის დაკავშირებული სიტყვაზე ვიღაცის მოტყუებასთან, ძარცვასთან და აი ესე თემებთან, მაგრამ მე ვიმართლებ თავს იმითი, რომ მე ხო არ ვიპარავ პირდაპირ და მე ხო არ ვატყუებ პირდაპირ, მაგრამ იცი რომ ტყუილს ემსახურება. ანუ თუ და მე ნუ იტყვით რომ ლილიტმა დამარტყა, ლილიტმა კი არ დაგარტყა. თქვენმა მორალმა დაგარტყა. თქვენმა მორალმა დაგარტყა. და კიდევ აქ ესეთი თემაა რა. კიდევ აქ მინდოდა მეთქვა რომ აი ზოგს გონია რომ 9 თვე რადგანაც მშვილდოსანშია ლილიტი, 9 თვევე ნეგატიურია. მხოლოდ 2-3 კვირა იქნება გავლენიანი კონკრეტულ ადამიანზე უშუალოდ, როცა ტრანზიტული ლილიტი მივა იმ გრადუსში, სადაც ყავს ნატალური მზე, ან მთვარე, ან სხვა პლანეტები მშვილდოსანში. შესაბამისად, მთელი ეს 9 თვე რომ გავამუქოთ და ნეგატიურად აღვიქვათ, თლად ეგრე არ არის. კონკრეტულად გავლენას ახდენს მაშინ, როცა იგივე გრადუსში მიდის. ეხლა თევზებისთვის ზოგადად აქ კვადრატს აკეთებს, უფრო გავლენიანი რა თქმა უნდა შეერთება და ოპოზიციაა, თუმცა ნუ კუთხის სახლში ხვდება, ველში ხვდება. და მეათე ველში ხვდება თევზებისთვის მშვილდოსანი. აქ შეიძლება დაგვიდგეს საკითხები, რომ აი მაგალითად ავტორიტეტის მოპოვება და წინაურება, მაგრამ რაღაცის ხარჯზე ესეთი ცდუნება წამოვიდეს. აქ არ უნდა აუყვეთ არანაირ შემთხვევაში ცდუნებებს, უნდა შევეცადოთ, რომ სამართლიანად, მორალური და ზნეობრივი გზებით მივიღოთ შედეგები, იმიტომ რომ მეათე ველში ზის
ჩვენთვის ლილიტი. როგორც კი რაღაცა შეცდომას დავუშვებთ აქ და აი ვიღაცის მოტყუებით, ვიღაცის დაჩაგვრით შევეცდებით ავტორიტეტის მოპოვებას, გავლენის მოპოვებას, შედეგზე გასვლას, მაშინვე ნეგატიურად დაგვარტყავს ეს რა თქმა უნდა გარკვეული პერიოდის მერე. პირდაპირ ასე ხილვადათ, იცით, აი არის სიტუაციები, რომ რაღაცა შემომთავაზეს, რაღაც სამსახური, სადღაც შიგნით ინტუიცია მეუბნება, რომ არა, რომ ხო, აი რაღაცა არ მომწონს, მაგრამ ნუ იმდენად გარეგნულად კარგი შემოთავაზება ან ფინანსურად ან რაღაცნაირად, რომ მაინც შენ, ანუ აღარ უსმენ შენ ინტუიციას და მაინც ამას მიყვება. ანუ უბრალოდ მოტყუნდე. აი მაგალითად შემოგთავაზეს რომ ამეებს გააკეთებ, სულ სხვა რაღაცის კეთება გიწევდეს, მეტი პასუხისმგებლობები გქონდეს, მეტი მოვალეობები გქონდეს და აი სამსახურეობრივ გარემოში, კარიერულ გარემოში უბრალოდ ნეგატიური სიტუაცია ტრიალებდეს იმ ახალი შემოთავაზებებით. თქვენ მარტივად შეგიძლიათ ნახეთ თუ აგებთ რუკებს ხო ნებისმიერ საიტზე, ასტროლოგიურ საიტზე, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ უბრალოდ რომელ გრადუსში ყავთ მზე და ნახოთ კონკრეტულად ლილიტი იმ კონკრეტულ დღეს რომელ გრადუსშია. თუ ასეთი თემები იქნება უშუალოდ, როცა ლილიტი მზეს ეხება, მაინც დაიცადეთ. გადავიდეს, იმიტომ ბუნდოვნად ჩანს სიტუაცია. ნუ მიიღებთ გადაწყვეტილებას, ნუ მიიღებთ იმ სიტუაციას, დაიცადეთ ცოტა ხანი, ერთი კვირა მაინც დაიცადეთ, ნუ ორი კვირა მაქსიმუმ დაიცადეთ, რომ გადავიდეს ეს ასპექტი უშუალოდ და უფრო ცხადად გამოჩნდეს სიტუაცია. და კიდე რა ვთქვით, ქალწული თქვი შენ. ხო, ნუ ლილიტი მშვილდოსანში ქალწულებისთვის მოხვდება მეოთხე ველში. მეოთხე ველი სიმბოლურად არის რესტარტი. ეს არის რაღაცის დასრულება და რაღაცა ახლის დასაწყისი. აქ ლილიტი რო შემოდის, პირველ რიგში შეიძლება კითხვა გაგვიჩნდეს, რომ რაღაცის შეცვლა ხო არ მჭირდება, რაღაცის დასრულება ხო არ არის საჭირო. არა მარტო ზოგად დონეზე, აი ქვეცნობიერულ დონეზე, მაგალითად რაღაცა ფსიქოლოგიური პრობლემები მაქვს, რაღაცა მიჯაჭვულობები მაქვს, ამისგან განთავისუფლება ხომ არ არის საჭირო და სხვა დონეზე გადასვლა ხომ არ არის საჭირო ფსიქოლოგიურ, ემოციურ დონეზე, იმიტომ რომ მეოთხე სახლი სიმბოლურად სახლებზეც ცალკე ვისაუბრებთ, ეს არის კარმული სიტუაციები. ასევე მეოთხე სახლი და მეოთხე ველი ეს ასოცირდება ოჯახურ გარემოებებთან და ოჯახურ სიტუაციებთან. აქ უნდა დავფიქრდეთ, როგორი მიდგომები მაქვს სახლის მიმართ, ოჯახის მიმართ, მშობლების მიმართ, რაიმეს არასწორად ვაკეთებ თუ არა. იქნებ ზედმეტად ჩაციკლული ვარ ამ თემებზე. ლილიტი ყოველთვის გვაძლევს ჩაციკლას. უფრო ფსიქოლოგიასთან არის დაკავშირებული, რადგან თვარის ორბიტის ელემენტია, ანუ ნუ ელუდებით ასეთ ხილვად მომენტ. უბრალოდ აი ესეთი ფსიქოლოგიური წნეხი, ფსიქოლოგიური აი დეპრესიაც არ არის. ვერ ვიტყვი რომ ეს არის დეპრესია, მაგრამ შინაგანი, თვარის წერტილია და ქვეცნობიერ დონეზე მოქმედებს. რომელიც გვაწუხებს და რომლის გამო მე ვიღებთ არასწორ გადაწყვეტილებებს სინამდვილეში. ეს არის ლილიტი, ამიტომ ეხლა როგორც ესეთი მოვლენები შეიძლება არც იყოს ისეთი ხილვადი მოვლენები, მაგრამ ფონი არასასიამოვნოა, რა თქმა უნდა. თუმცა ახლა მშვილდოსანში ბევრად სხვა დონეზე მუშაობს, ვიდრე მორიელში უფრო ინტენსიურია ზოგადად ლილიტი. ხო, მძიმე იყო ეს მაინც. ფსიქოლოგიურად მძიმე იყო. მძიმე იყო ფსიქოლოგიურად ეს 9 თვე არა იმიტომ რომ მხოლოდ ლილიტი იყო სატურნი თევზებში. სატურნი იყო თევზებში. ყოველ გადაცემაზე ამ სატურნი თევზებს ვიძახით, რომ აი დროზე გადავიდეს. ხო, იმიტომ რომ ეხა გარშემო სულ გვესმის ხო ტირილი ამ სატურნზე და ყველა იძახის ცუდად ვიყავით და იმ ფონზე რომ სატურნი თევზებში იყო და ეხა ლილიტიც მორიელში, ნუ ეს ნამეტანი აღმოჩნდა რა. ფიზიკურ დონეზეც კი ყველას ფეხები აწუხებს, ყველას ფეხებით ტკივა და რაღაც ნამეტანი აღმოჩნდა, როგორც ფსიქოლოგიურად ადამიანებისთვის და ეხა ამდენი თვე რომ ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ ხარ, მე არც ენერგია არ აგაგ და ვერც ვერაფერს ვერ აკეთებ. განსაკუთრებით ის წინა თვე ახალ მთვარობაც მორიელში რო იყო. არა გვაქვს ასეთი მოლოდინი. ლილიტზე მშვილდოსანში არა გვაქვს, მაინც მშვილდოსანი ნაკელი. აქ უკვე ცეცხლის ენერგიები შემოდის, სატურნიც ვერტში შედის, ლილიტიც მშვილდოსანში და უკვე სხვა ამოცანებია სოციალურ დონეზე. უფრო ნათელია, უფრო გახსნილია და აი ასეთი წელვადი მდგომარეობები, როგორც ეხლა გქონდა, ხო, ეხლა აღარ იქნება ეს მდგომარეობები, მაგრამ მაინც, ანუ მიაქცეთ ყურადღებას
აი ამ თემებს, რომელზეც ჩვენ უკვე დღეს ვისაუბრეთ, იმიტომ რომ, პრინციპში ნებისმიერი ელემენტი ნიშანში ეს არის შანსი, რომ პირიქით რაღაცა უფრო გააცნობიერო და უფრო ხო სხვა საფეხურზე გადახვიდე და მშვილდოსანში მით უმეტეს ხო ასეთი საშუალებები გვექნება. ისწავლეთ ყოველთვის ლილიტის დამუშავება ხდება იმითი, რომ მიანათო პროჟექტორი. პროჟექტორის მინათება მშვილდოსანში რა არის? ეს არის სწავლა. ეს არის სიმართლის თქმა საკუთარი თავისთვის. დავასრულოთ ამით ლილიტი მშვილდოსანში, პრინციპი ალბათ თქვენთვის გასაგებია. ეხლა ვინც იცით თქვენი რუკები და შეგიძლიათ ნახოთ რომელ სახლშია, აი ის რაც ვილაპარაკეთ, უშუალოდ სახლის თემას მიაბით და სახლებს აქვს სულ 2-3 თემა, რომელიც ძალიან მარტივი, ამიტომ მარტივად მიებმება ის, რაც ჩვენ ეხლა ვისაუბრეთ, სიტუაციას ძალიან მარტივად მიებმება და ესეც იყოს თქვენი შემოქმედებითი ასეთი ნაბიჯი ამ მიმართულებით. ლილიტს მშვილდოსანში ძალიან მოუხდება თქვენი პირადი ჩართულობა ამ თემებში. და გემშვიდობებით, კარგად იყავით. ნახვამდის.